ხარ? მარჯობა, კარგად, კარგად სავაზ. კარგად, მადლობა, ძალიან ლამაზ ქალაქში ჩამოვედი და მეძი მაქვს საინტერესო დღე გამოგვივა ერთად. აუცილებლად. მადლობა პირველში მასპინძლობისთვის. მოგვიყევი აბა როგორია შენი ცხოვრება აქ კრაკოვში? Როგორ მოგწონს ეს ქალაქი, ახალი კლუბია პირველი წელია შენთვის და მოკლედ როგორ შეეგუე აქაურობას პოლონეთს, ახალ ჩემპიონატს? მოგვიყევი მოკლედ შენ შესახებ. Ну, შეიძლება ითქვას, რომ მაყოფილი ვარ აქ ცხოვრებით. ქალაქი შენიერი, შენ თვითონაც ნახე. ას თავარია ჩემპიონატი ძალიან კაი, მაღალი დონეა. კაი გუნდები. ჩვენს ერთ-ერთი ესეთი გამორჩეული გუნდი ყავს ამ სეზონში. თვითონ გუნდზე და სიტუაციაზე როგორ შეგიძლია ისაუბრო? ჩემპიონატის განსხვავებულია წლების განმავლობაში. სამხრეთულ ჩემპიონატში, ესპანეთში თამაშობდი, ახლა უკვე პოლონეთი, ახალი სიტუაცია განსხვავებულია, ხო? ანუ იქ უფრო რაღაც ღია გახსნილი ფეხბურთი იყო ესპანეთში, შედარებით აქ უფრო ხისტი ორთაბრძოლები. აი ამასთან როგორ მოახერხე ადაპტაცია და რამდენად მოახერხე საფეხბურთო კუთხით ადაპტაცია პოლონეთში? ხო, ადვილი არ იყო, იმიტომ რომ ეს ჩემპიონატს როცა არიცნობ, ყველა სხვადასხვანაირად ერგება. ეხა მე მაგალითად გამიჭირდა ზოგს, ზოგი ეგრევე პირველი მოთამაშიდან კარგად გამოდის ყველაფერი. მე რამოდენიმე თამაში გამიჭირდა, ფიზიკურად ძალიან განსხვავდება ესპანეთისგან, თვითონ სტილითაც, იმიტომ რომ ესპანეთის სტილს ფაქტიურად შეიძლება ორი გუნდი თამაშობდეს ამ ჩემპიონატში და იყო რაღაც სირთულეები, მაგრამ მე მგონი გადავლახე რა. И გადავახე და კარგ ფორმაში შედიხარ ინდივიდუალურად, მე მგონი ერთ-ერთი ყველაზე კარგი სეზონი გაქვს, 3 გოლი, 2 ასისტი, როგორც მახსოვს. ბოლო თამაშიც კარგი იყო, ხო, პრინციპში. მიუხედავად იმისა, რომ მარცხნივი თამაშე, მე მგონი კარგად გაართვი თავი და საგოლე პასიც გააკეთე. შენ რამდენად ყოფილი ხარ ბოლო თამაში და ზოგადად ინდივიდუალურად შენი სეზონით? ნორმალური სეზონი იყო, ახლა ვერ გამოვარჩევდი, ეხ ციფრები, სტატისტიკა ნამდვილად გამორჩეულია, იმიტომ რომ 3 გოლი თონ ალბათ კარიერაში არ მოგატანილი ერთად. და ისე ნორმალური, იმიტომ რომ ბევრი თამაში არ მითამაშია რა, ბევრი თამაში გამისდა, იქ ვირუსიც იყო, იქ ბევრი რაღაც პრობლემები იყო პატარ-პატარა, რომლის გამოც ესე სტაბილურად მთელი სეზონის თამაში ვერ მოახერხე და მიზანი ეს იქნება რა, ალბათ შემდეგი სეზონიდან, რომ რაც ამ სეზონში ვერ შევძელი, სტაბილურობა, უფრო სტაბილურად ვითამაშო, ვემზადო კარგად და ვითამაშო შემდეგ სეზონში. ამინდის კუთხით ხო არ გაგიჭირა პოლონეთში და ესპანეთს შორის რაღაც ადაპტაცია, იქით უფრო სიცხე იყო? აქეთ ცივი ხა დღეს არ არის ცივი ამინდი, მაგრამ საერთოდ უფრო ცივი ქვეყანა არის. ეს დაგახვედრე კაი ამინდი რა. და ისე გააჩნია რა ალბათ ადამიანს. მე ზოგადად მიყვარს, სიუები მიყვარს რა. საერთო ჯამში არ გამჭირვებია რა. ქალაქი კრაკოვი ახსენე, აი შენს კარიერაში ისეთ ქალაქებში, ისეთ ქვეყნებში გითამაშია ცენტრალურ ევროპაში. რო გამოარჩიო ის ქალაქები, რომელშიც გიცხოვრე და რომელში რა ისწავლე, რა შეიძლება კრაკოვში, შვეიცარიაში, ესპანეთში, საფეხბურთო კუთხითაც, პიროვნული კუთხითაც, ყველა ის ქვეყანა და ყველა ის ქალაქი, რომელშიც ცხოვრია და გითამაშია? О, გამოვარჩევდი. Ну, ალბათ შვეიცარიას გამოვარჩევდი, თუ ცხოვრებაზე ვსაუბრობთ და ცხოვრების წესზე და რაღაცა იმაზე, ну შვეიცარია იყო მართლა ის, რაც მე მახსოვრება რა. და დანიაშიც მოგონი? დანიაშიც ეგრე იყო, კი, დანიაშიც ეგრე იყო, მაგრამ უფრო შვეიცარია, უფრო ისეთი ლამაზი. მაინც ვარჩევას მაგორ ქვეყანაში დამიღე საცხოვრებლად, შვეიცარიას ავირჩევდი აუცილებლად. საფეხბურთო კუთხით ყველაზე მეტად სად განვითარდი შენ? საფეხბურთო კუთხით ყველაზე ძალიან ესპანეთში განვითარდი რა, იმიტომ რომ ანუ საფეხბურთო კუთხით რო განვითარდე, მთავარი არის რას ისწავლი, ხო? და ანუ ვინ არის შენი მწვრთნელი? ალბათ უფრო ყველაზე მეც მწვრთნელებიდან სწავლობ, ხო? იქ მწვრთნელების შტაბი არის ამხელა და არიან ანალიტიკოსები, არიან ფისმოზადების მწვრთნელები და ალბათ ყველაზე მეტი ულაპარაკოთ ესპანეთში ვისწავლე რა. კაი მწვრთნელები მყავდა ძალიან, რომლებიც ესე დეტალებს მიხსნიან, გასწავლიან, მუშაობენ, შენს მუშაობენ, რომ
ლაპარაკოთ ესპანეთზე. კი ბატონო, აი ზუსტად ესპანეთზე მინდოდა მეკითხა. თავიდან ძალიან მაგარი სეზონი ჰქონდა ლა ლიგაში გადასვლასთანაც ახლოს იყავით, მაგრამ შემდეგ არ წავიდა ისე ყველაფერი როგორც გსურდა საქართველოს ქართულ შემატკივრებსაც, ანუ ძალიან დიდი იმედი ჰქონდა ჩენი ესპანეთში წარმატებულად გამოსვლისა, თუმცა შემდეგ აიგია რაღაცები და ისე ვერ მოახერხა ესპანეთში დამკვიდრება, როგორც ქონდა შანსი. რატო მოხდა ასე და რა მიზეზები იყო, რის გამოც ისე კარგად არ გამითარდა შენი ესპანური კარიერა? გადასვლის შანსი უფრო აბურჯანიას ქონდა, მაგრამ მეც, იმიტომ რომ პლეიოფების თამაშის დროს მოვაწერე კონტრაქტს ხელი და პლეიოფს თბილისიდან უყურებ. და ფაქტიურად შეიძლებოდა ორ კვირაში ლა ლიგაში ყოფილიყავი რა. ხოდა მერე შემდეგის კაი სეზონები არ ქონდა, სულის სეზონები, მაგრამ ესე გადასვლის უფრო გავარდნილიყავით მაგაზე ვიბრძოდით რა. მაგრამ სეზონი კაი გამომივიდა და ის ხეტაფეს ვარიანტს რაზეც რამდენი აპარაკობდით ხო და იწერებოდა და ის და მაგრამ მართალი იყო ყველაფერი, რაღაცეები აირია. საბოლოოდ არ გამოვიდა რა და თან ისეთი მომენტი იყო. ხა ყველამ არის ალბათ ხო ეს დეტალები, ეს რატო ხდება, ესე რატო ხდება. მაწუხებდა, ტრავმას მაწუხებდა მაგ პერიოდში ძალიან და კონტრაქტი მიმთავრდებოდა ბოლო სეზონი მქონდა და ფაქტიურად ისე უნდა გამოსულიყო, რომ სავარაუდოდ შემდეგ სეზონს ვერ ვითამაშებდი რა. საბოლოო ჯამში ისე ცი გადაწყვეტილება მივიღე ჩემი აზრის სწორი, რომ შვეიცარიაში აი ეს რაღაცა მომხედეს რა, ესე რომ თქვა შემდეგი სეზონი მოვირჩინე, დავლაგდი. თან ახლე გამიერო ახალი ძალები ხო? კი და თან არის არ უნდა დავიწყოს ყველაფერს, ხა რეალურად უნდა შეხედო და ხა შვეიცარიაც იგივე პოლონეთში ვარ დღეს, ხო? ეს არის უმაღლესი ლიგა და მაინც ესპანეთია ყოველთვის და თქვი კიდეც რომ იქ უფრო ბევრი რამე ვისწავლე მიუხედავად იმისა, რომ მეორე დივიზიონი იყო, მაგრამ მაინც მეორე თავისას შვება რა. პირველი მეორე მაინც თავისას შვება. ზოგადად ესპანეთში დაბრუნებაზე ფიქრია და სამომავლოდ გეგმაში. ესპანეთში. აი, შეიძლება მიფიქრია რა, ბევრ ამეზე ვფიქრობ ხოლმე, მაგრამ სერიოზულად. ჯერჯერობით არა რა. ჯერჯერობით არა, ალბათ იმიტომ რომ წასვლაზე არ ვფიქრობ ჯერ, მინდა რომ აქ ერთი კაი სეზონი ვითამაშო პოლონეთში კიდე. და მერე შეიძლება, მერე ხო, ნუ დამოკიდებული არის რა შემოთავაზებები გექნება. მილიცანიოლი ახალი წვრთნელი, რომელიც ყავს საქართველოს ნაკრებში და რომლის ხელშიც შენი თამაში შეიძლება ითქვას, რომ შეიცვალა. ახალი სათამაშო სქემა შემოიღო, ახალი სტილი და შენი პოზიციაც გარკვეულწილად შეიცვალა. ხო, როგორ მოახერხე ამ ყველაფერთან ადაპტირება და მე მგონი ჩვენი გადმოსახედიდან გულშემატკივრის პოზიციიდან ისე ჩანს, რომ უფრო ეფექტური გახდი, უფრო შედეგიანიც. შენ თვითონ როგორ მოგწონს შენი თამაში ახალი მწვრთნელის ხელში? ტაქტიკამ შეიძლება ითქვას გაამართლა რა. იმიტომ რომ ახლა ამ ტაქტიკით საქართველოს ნაკრებს უთამაშია. მარა ძალიან სწორად თამაშია აქამდე რა. ყველა ისე თამაშობს იგივე მწვრთნელის ხო, ისე ალაგებს რაღაცებს, რომ ესე დაალაგებულ გუნდში ანუ არ არის და რთული თამაში, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება პოზიცია შეგისვალონ. თქვენ ტაქტიკა ფაქტია გაამართლა და შედეგებით აქვს საქართველოს ნაკრებს. ხუთი წაუგებელი მატჩი გვაქვს, ოთხი მოგება აქედან, სამჯერ შალჩე ვინახეთ კარი, მოკლედ შედეგი ჩანს. თქვენის მუშაობას როგორ შეაფასებდი და როგორ მოგწონს ახალი თქვენელი დანიელს მოგსაუბარი და შეიძლება შეადა რომ ვლადიმირ ვაის რომელთან უფრო კომფორტული იყო მუშაობა შენი ასით? ორი უცხოური სპეციალისტი ყავდა და ქართულმა ფეხბურთელებმა რომელთან უფრო უკეთესად მოახერხეს ადაპტირება? ამ ხრივ ვერცერცს გამოვარჩევდი, იმიტომ რომ ორივე ცდილობს ვაისი ძალიან კარგად ისწონდა ქართველებს. ვილიც ძალიან ისე არის აქტიურად, აზია თბილისში ცხოვრობს, ცდილობს რომ რაღაცა ის მენტალიტეტს გაეცნოს რაღაც ქართულს ის და ძალიან კაია, მნიშვნელოვანია რა, იმიტომ რომ არ ვართ ამ ევროპელები ვით რა. ძალიან ბევრსაც მაგიტო უჭირთ ჩემი აზრით, თანაერად უყურებენ რაღაცებს რა. და ეს მენტალიტეტი მწვრთნელებისთვის თვითონ ძალიან მნიშვნელოვანია. ესე ვერცერც ვერ გამოვარჩევდი რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ესეც სხვა და სხვა სისტემაც იყო. სხვა და სხვა დროც იყო რა, ვიცი, ხნაკლების, ვაისის ნაკლების პერიოდი ყოველთვის მაგარად გამახსენდება კარგად. მე ნამდვილი წლები ვთამაშობდი თავკასობის ნაკლებში და ეხაც ყველაფერი ისეა და ამიტომ ნაკლებსაც ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული პერიოდი ჰქონდა ისტორიაში, ფინალი, ერთ
მეორეთა ლიგის სამწუხაროდ დავმარცხეთ იმ ფინალში, აღარც გვინდა გახსენება იმ მატჩის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში წარმატებული შედეგები იყო. ვიყავით იმ დონეზე, სადამდე სარაზოს არ ყოფილიყო. მგონი ეგრე გამოვიდა. თუმცა ეხლა მოგ შანსი ახალი ერთა ლიგა იწყება, რომ კიდევ მივიდეთ ევროპის ჩემპიონატამდე. როგორია მზადების პროცესი შენთვის, ფსიქოლოგიურად როგორი მზადები აი ამ მატჩებისთვის? Da, ras picro, ra, risca sa ga vii romita ce ile baro, ce devoți Macedonia za șuri vizi, o tata, o ahel hot, ce oni tavari sa pe gusto, tris da mar scrie. La una moe mizados individual, urat, ai gari, e gari pirul, e rop psihologie urat, fizic urat, za am și noi, e fizic urat, e stro, cu ani maximal urat, forma și șeftet, am tamașe psaier, tot ramar, dar ramar to Macedonia. Psihologie urat, muzade, va za am și noi, e tanuri tamașe, au nadagaut, spirul. Nu tamașopt. Macedoniaში და ნუ მოახერხოთ რა, კიდე შევხვდებით იქ ავივლით იქ ტაქტიკური. იმის მერე შეცვლილია მაკედონია, ჩემი აზრით უკეთესი გუნდია ვიდრე მაშინი. მოგება აღდაჩეგვილია რა, დღეს ჩემი აზრით საქართველოს ნაკრებს ყველასთან მოგება შეეული და შვედეთთან მოგების მერე ალბათ ეკუთრო ფსიქოლოგიურად. თუნდაც კი. მამარტა, ბიჭი რომელიც ესპანეთში უმაღლეს დონეზე თამაშობს, შენ ყველაზე კარგად იცნობ ესპანეთს და როგორ შეგიძლია შეაფასო რამხელა გზა არის გასავლელი იქამდე, რომ მივიდე იქამდე, სადამდე მამარდა მივიდა. როგორ ფიქრობ, ეს ტენდენცია რაც არის, აბევრი ახალგაზრდა ფეხბურთელი იგივე ჩაკვე წვარა, რომლებიც ნელ-ნელა მიდიან უკეთეს გუნდებში, რამდენად არის იმის შანსი, რომ ზუსტად ექსტერიორიტები რომ ქართულ ფეხბურთელებს არ შეუძლიათ რაღაც მაღალ დონეზე თავის დამკვიდრება, შეიცვალოს. ძალიან მარტივად შეიძლება ყველაფერი შეიცვალოს იმ შრომით, რაც მამარდა შულმა იშრომა და მამარდა რაც გააკეთა ეგ არის არ ვიცი სამაგალითოა რა ჩემი აზრით აი წარმოუდგენელი რაღაც გააკეთა იმიტომ რომ ეხა ვალენსიის მეორე გუნდიდან უცბად იმ სეზონშივე რა თქმა უნდა გაუმართლა კიდეც მაგრამ ესე არავის არ უმართლებს ხო ისრომა უმართლოს მეორე შეიძლება დამთხოვა იყოს და მესამე უკვე კაროზებული ისრომა უნიჭიერესის არის და ყველაფერი გამოუვიდა რა იქ შეიძლება ეხა ფეხბურთელმა 5 წელი ითამაშა მეორე და მესამე ლიგაში. მეცხრე წელს შეიძლება გადახვიდე იმაში, მაგრამ შეიძლება როგორც მამარა და უცბად რაღაც აგიმართლოს კიდეს აუცილებლად გამართლებას ეს ამშოვანია და თან მეკარეზე კი და თან ისე რომ საქართველოს მე მგონი ეროვნულ ნაკრებში არ ხონდა მანამდე ნათამაშები ხო მამარდას? თან არ ხონდა და რა ვიცი და ეგ არის სამაგალითო კაცია რა. და იგივე კვარაც ვიცით რომ ნაპოლიში მიდის და როგორი იცვლება ხო ეს სტერიოტიპი რომ ქართულ ფეხბურთელებს არ შეუძლიათ რაღაც ფეხბურთი. იცვლება და უნდა შეიცვალოს და ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან ბევრს ნიშნავს რა ერთი ფეხბურთელი. თუ მეკითხებია ვინ ყავთ ტოპ ლიგაში ვინ ყავთ თუ მეკითხებია რომელი ფეხბურთელი ყავთ ხო ვერა სათავე ვერ უგნებს და რა უთხრა რა ვინ ყავს ეხა შეგიძლია უთხრა მამარდა და იმედია ხო მე ვარ ვეუნები ხოლმე რა მე ვარ და ეხა ეტყვი კვარა მამარდა ძალიან კაი აი სახელია და ინტერესება და ინტერესებიან უფრო სერიოზული ხალხი სერიოზული აგენტები სერიოზული გუნდი სპორტული დირექტორები და პრომეტი იქნება ტოპ ლიგაში. იყო შენი თაობის შემთხვევაში, ხო, ევროპის ჩემპიონატის ნახევარფინალში გახვედით. ისეთი გუნდები, ისეთი ნაკრები და ისეთი ფეხბურთელები გააგდეთ, რომლებიც დღეს ვარშავაში წვეტენ, რა ვიცი, სტერლინგი და რა ვიცი, საოცარი ბიჭები ინგლისის ნაკრებიდან და დღეს ჩვენი ფეხბურთელები არ არიან ინდონეზე, როგორც ის ფეხბურთელები, რომელსაც თქვენ მოუგეთ. აქაც ალბათ ეს მიზეზი იყო იგივე მენტალიტეტის თუ სხვა პრობლემებიც იყო რა თქმა უნდა. არა, ძალიან ბევრი პრობლემებია რა. ანუ ქვეყანას ახლა რა ხელამნიშვნელობა ხო? ანუ ქვეყანას ამ ხელამნიშვნელობა. ეხა ევროპაში რო ჩამოხვიდა, რაღაც ხრა საბუთი უნდა გააკეთო და ანუ ძალიან მნიშვნელოვანია თქო ქვეყანა რა, საიდან ხარ, იგივე პასპორტი, ხო? ამდენ კი, იქ რამდენ გუნჩია, რაღაცა ლიმიტი. ამდენ ქვეყანაში საერთოდ არ შეიძლება თამაში, ხო? რა ინგლისში რატო არ ყოფს ფეხბურთელი? ნუ ერთ ზოგი იძახის, რომ არ ქართულს არ შეეულია, ზოგი იძახის შეეულია, მაგრამ რაღაცა ის უნდა ქონდეს. ხო და ისინი ნუ იქ არიან ქვეყანას ალბათ თავის როლს თამაშობს მაგაში. ქვეყანას ალბათ იმაში გვეხმარება შეიძლება ეხა უკვე ცოტა ნაკლებად განვითარებაში რა. ალბათ არა მარტო სპორტში არის ესე ყველა
სფეროში ალბათ ეგრეა რა. იმიტომ რომ ისინი უკვე იქ არიან რა. მე თბილისის დინამოში რო დავიწყე თამაში, ვითამაშე ხო უმაღლესი ლიგა. Da, ce mai tamașebodit? Nu. Sterlingi axene, este tot hmetiane, bis arabuli, comași, ho, tot hmetiane, bis samușia, da, este tot hmetiane, bis gundi, ho. Ce mai tamașet, nu, belerini, ho, este castile, ho, spanii smoget, mere englis smoget. Și da, mere, da, iram odeni, mere, stau, este gamo ușinet, asta ca bruna crevși, nu, este gamo uidaro, ce în arafit na clebi arwards, ars pelerinze, ho, ars castile, hoze, ars aruski de beuni, unenic. Mara, etice liga uida, is parsa spirul guncia, met felicis, felicis din amus, anu hohte, bi anu agasa, hriu, egeț, pe canas magit ogulis, da? Da, stii, și nu știu, tu ești din amut felicis, am octar, agasa, o da, cu e barem, ca o etie, ne pitva, s-a gata o campionat, da? Tu ai de vreo clasă, i s-a gata o campionat, da, nu știu, din amut felicis. Ce mi gândia da, rauvi, rauvi, să mă vedem, tamași, da, zvargi și în tamași, tu ar dame, tu ai ghiu edros, din am stabilit și tamași, mi ar gamit stenia, arat maxos. E ca să. E, da, aram arto din am stabilit, ai zis, asta. Aru, și mi-e n-a treba și ele, vara sa cartelos, campionat, da? Socure, fra. Și-o gădat, voi să-mi șo, ara, italian, magal, doni, ce-mi vreau, s-a dat-o să nu-l ia, tu ți-a dat să-l scrie tot ce vrei, ar fi. Tendenția, la scoază în șo, nu-l ia, voi să-l scrie, da, să-l scrie. Am as, am din dacă uiți de bida, am din dacă uiți de spactor, am din batum și cu tai și tbili și ca să gebi, am cu arăți helia spactorii, ți-a uitat, am arăți helia ce am osul am de batum și tic, mi-a spălat amaj de iuse, vota stadioni. Ca unda mohte să-i miști, să-l scrie, să-l scrie, am din movie de stadioni. Și ne-a spus, da, uca ne-a înțeles. Când roar ca uite să mănânc, ta de tic za, el ședeghi, da? Ședeghi, se euroturnile, bisexa, da? Mi dar ți-mi ne buli ori, da, ca didi, medimac. Ca mi hari, am arătat că pe tu miștam așa să strău, am de nihal hiro goru, ar să hax, da, pe burti mara hax. Pe burti se tira sa rizoga de sport, ira, și ileba, gausru, imedica, e gust și matki, ura, stai, în sezon și agar mă uite, stai. Manda, batum și stai, tu se tira hi mușa, obseha, ce mi-e gobrebi, ariana. Tamașoben, ce mi-e gobrebi, da. Au zis, Andy Dime, Dimok, Andy Disuru, Limacro, campionatul legii s-a calificat și ați zis, Heben, hoda, minimum, conferență Liga 0, Șeuidne, în Europa Liga 0. Au zis, Andy Disuru, Lide, Ime, Dimok, Marțlar, ai mi-o ro, îmi s-a hurebe, da. Ești, dragă, ce-i șecmenes, rad, Zalian, uți hoi, o cartul pe curte. Ei. Arar, Marto, ima zis, au bairo, ce-ai dos, furida, gundi, da, tekte, romelic, ce-i zis, a cartul, ce-i zis, mogi, da, hopi, ai gheț, magali, pe zi, s-a bătaus, ca gundi, magram. Როცა ამ ხელს შემატკივის მოყანა შეგიძლია ტრიბუნაზე საკუთარი მაისურების გაყიდვა შეგიძლია იქ საკმაოდ უცხო რაღაცა უცხო ხილი არის ქართული ფეხბურთისთვის. ნახოთ იმედია. უცხოა და მაგიტო ვიზახი რომ მართა ძალიან ის არის მნიშვნელოვანი რა ევროტურნირებზე დიდი იმედი მახთა ველოდები მაგრამ რომ რაღაცას ვიზავთ რა. კარგი ისე შენ კარიერაში დაუბრუნდეთ. Polonecii har sezon, strul de bazalian male, da, lasa pe el sezon și șemte. Treba cu ne bebi, pe care nu-l sunt har gindea, dar ce na, aris, sua, ufo, cargi, pe unul unde vine în variant, tu ușor, ce nu ce vine, dar ce na, da, auzi, dar nu-l sunt de ufo, cargi. Ho, aki, da, sezon, spolotama și smere, acrebi, acrebi smere, ce asta, auzi, sunt nepta, nu, arba, asfaze, ce e arbit, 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 comfortis zona, se arbit, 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 ai sezon na tamașebi, ise țauite, da. Șen ai sezon is tamaș, ți-a rupt la copilari, va cogulia. Problemat, la mamara, ce e ce e ras meci, argindel un campion, ca uite, o, uite, am sezon și ușu al ce nu tricula da argine, da. E ca gaiți să pasi, va cogulia. E grea, ți-mă, raucna. Ai gari, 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 pe burti, e gari, da, un dobeli, are si pe urt, marți, me gobari, arți, mă casiana. Mă rai, ha, zmaca, suptise, uraga, am o vedit, mindurizgare asta.
ის მარა რა შეეუნები, კაი კარში არ დავარტყი, შენ გამოთქო უკან მივეცpast და ამან გაიტანა და რა უქნა. აი, ეხა შენ დამისვი, კითხავთ მე კი უნდა დამისვა. უნდა გამოწანო კითხვა მერებასთან, რომელთან და თვა მივიდივარ და გას კითხავდი გიორგი მერებაშს. აუ, ჭამა ევასება მერებას მაგარად რა. ხო და. აა, ვაფშე როგორი სამზარეულო აქვს? აი ესე კითხე. აჰა, როგორი სამზარეულო? უშო თავის ქალაქში? აი პოლონეთში. თავის ქალაქში რა უნდა კონდეთ? მერება იდეალურად ისმის პოლონეთს და გამოვის ესოდინო. ჩემზე მაგრა ევასება დაჟე ჭამა. ხო. ხო, სუმაგაზე ვკამათობ რა, ის უფრო მაგრა ევასება. აჰა. აი, მერებას გადავცე, მაგამბავს. იორს შეგეკამათება, მაგრამ არ გაყვე რა. აი, მერებას გადავცე მაგას მოკლედ. ჩვენ კიდე მადლობას გეთქვი იმისთვის, რომ იმას პენზლე შეგვდი, ძალიან საინტერესო ინტერვიუც ჩავწერეთ. მოკლედ გისურვებ წარმატებებს და იმედია უკვე უფრო მაღალ დონეზე რომ ითამაშებ და ესპანეთის ლა ლიგაში რომ გადახვალ, იქაც ჩამოვალ და იქ ჩავწერ კიდე მადრიდში ინტერვიუს. მედია, იმედია. აბა, ჰე, მადლობა და წარმატებებს. ასევე, ასევე.